ნატოს კარი ღიაა და საქართველო ალიანსის ახლო პარტნიორია. აცხადებს ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ბერლინში. გერმანიაში ამ წუთებში ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა იწყება. მინისტრებმა უკრაინისთვის მხარდაჭერაზე და მადრიდის სამიტზე მისაღებ კონცეფციაზე უნდა იმსჯელონ. Ministerialis პირველ დღეს დიპლომატები შეხვდნენ კოლეგებს ფინეთიდან და შვედეთიდან. ფინეთი აპლიკაციის წარდგენას მომავალ წევრობაზე ხვალაპირებს. Თემის დეტალებით კეთევან ქარდავა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ამ წუთებში იწყება მინისტერიალი ბერლინში. Министерების ბოლოჯერ იქნება დისკუსია მადრიდის სამიტაზე. Ჩვენთვის თუ როგორი უნდა იყოს ხალხური კონცეფცია 20-30 ალიანსის, რომელიც განსაზღვრავს მომავალი ახალის მანძილზე ერთობები ეწება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსის მაგალითად პარტნიორებთან, ამიტომ ატაკებული განცხადებები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მომავალი წევრობის კონტექსში. ჩვენ რა თქმა უნდა ყველა დიპლომატები ამბობენ, რომ ფინეთის და შესაძლოა შვედეთის მაგალითი მათი ნატოში გაწევრიანება და მასშტაბური პროცედურებით იქნება სერიოზული სიგნალი და მხარდაჭერა საქართველოსთვისაც, დემონსტრირება იმის, რომ ამ ორგანიზაციის კარი არის ნამდვილად ღია. კარი გაიხსნა 2020 წელს ჩრდილოეთ მაკედონიისთვის და წელს თურქი, ფინეთი და შვედეთი. ეს ორი პარტნიორი სახელმწიფო გადაწყვეტს, რომ გახდნენ ამ ორგანიზაციის წევრები, მათთვის დაჩქარებული ვადებით მოხდება პროცედურების წარმართვა და დღეს, როგორც მინისტრების უმრავლესობა აცხადებს, რამდენიმე კვირაში დასრულდება ეს ყველაფერი. საქართველო ახსენეს, როგორც ღირებულ პარტნიორად, მათ თქვეს, რომ პრაქტიკულ და პოლიტიკურ დონეზე გაგრძელდება მუშაობა საქართველოსთან. საქართველო არის ღირებული პარტნიორი და ყველა წევრი სახელმწიფო უცხადებს მხარდაჭერას ჩვენს ქვეყანას. განცხადება ამის შესახებ გენერალური მდივნის მოადგილემ გააკეთა. ჩვენ სრულად ვუჭერთ მხარს იმ დემოკრატიულ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს ფინეთში და შვედეთში. თუ ისინი გადაწყვეტენ წევრობას, მე ვარ დარწმუნებული, მოკავშირეების საკითხს შეხედავენ კონსტრუქციულად და პოზიტიურად. ფინეთიც და შვედეთიც ნატოს უახლოესი პარტნიორები არიან. ისინი წარმოადგენენ დემოკრატიებს, სადაც დაცულია კანონის უზენაესობა, ხართ ძლიერი ჯარი და უკვე დიდი წვლილი შეაქვთ ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში. ნატო ყოველთვის პატივს სცემს თითოეულ სახელმწიფოს სუვერენულ უფლებას, აირჩიოს საკუთარი მომავალი და ეს არ არის თემა, რომელზეც მესამე ქვეყნებს შეუძლია ვეტო გამოიყენოს. საქართველო ნატოს პარტნიორია. წლებია მუშაობს საქართველოსთან და საქართველოს ხელისუფლება მოწვეული იქნება მადრიდის სამიტზე. ნატოს ღია კარის პოლიტიკა ალიანსისთვის მნიშვნელოვანია. საქართველო ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია. საგარეო საქმეთა მინისტრებმა გააკეთეს კომენტარი მომავალი წევრების შესახებ. ბუნებრივია, ისინი ელოდებიან ოფიციალურად პროცედურების დაწყებას და ფინეთის დიპლომატი აცხადებს, რომ ხვალ პარლამენტში იქნება სხდომა და შემდეგ უკვე თანხმობის თანავე გააგზავნიან აპლიკაციას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. თითქმის ყველა წევრმა სახელმწიფომ თურქეთის გარდა განაცხადა, რომ ეს არის მათი სუვერენული უფლება და ისინი მხარს დაუჭერენ ფინეთის გადაწყვეტილებას და გააკეთებენ მაქსიმუმს იმისათვის, რომ ივნისის მადრიდის სამიტზე მოიპატიჟონ ფინეთი და იყოს უკვე ახალი წევრი. თურქეთმა დღეს კომენტარი აღარ გააკეთა. თურქმა დიპლომატმა გუშინ თქვა, რომ ბევრი აქვს სასაუბრო ფინეთთან და შვედეთთან, ისინი ჯერჯერობით არ უჭერენ მხარს მათ წევრიანებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. მომავალი წევრობა არ არის ერთადერთი თემა, რომელზეც იმსჯელებენ დღეს მინისტრები გერმანიის დედაქალაქში. არის საუბარი უკრაინისთვის მხარდაჭერის გაზრდაზე. ყველა დიპლომატი ამბობს, რომ ამ ომში უკრაინამ უნდა მოიგოს და რუსეთი უნდა დამარცხდეს. ნიდერლანდების ხელისუფლების აზრით, მთავარია ფინეთმა და შვედეთმა გადაწყვიტონ ნატოში გაწევრიანება. მე მათგან ვიხილავ ნატოს უახლოეს მოკავშირეებმა და მეგობრებად. ჯერ მათ ოფიციალურად უნდა დაიწყონ პროცედურები და შემდეგ ნატო ერთობლივად მიიღებს გადაწყვეტილებას. რაც შეეხება უკრაინას, ადგილზე არ არის სიგნალები, რომ ომი მალე დასრულდეს. მოლაპარაკებებში ჩვენ ვიქნებით უკრაინის გვერდით, მაგრამ პოტენციურად მოლაპარაკებების პოტენციურად სამომავლო პროცესის დაწყებამდე ჩვენ უნდა დარწმუნებულები ვიყოთ, რომ უკრაინა ბრძოლის ველზე. იმ
რამდენად ძლიერი იყოს, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ვინც უფრო ძლიერია ბრძოლის ველზე, მას აქვს უკეთესი პოზიციები შემდეგ მოლაპარაკებათა პროცესშიც. Მოდით დარწმუნებულები ვიყოთ ყველა, რომ უკრაინას ეს ძლიერი პოზიცია ჰქონდეს. Სლოვაკეთის აზრით, უმნიშვნელოვანესია გავაგრძელოთ უკრაინის დახმარება და პირველ რიგში უკრაინის იარაღით მომარაგება, რადგან იარაღის გარეშე ქვეყანა დამარცხდება და ეს იქნება კატასტროფა ყველასთვის, სლოვაკეთისთვის, ევროპისთვის და მთელი ტრანსატლანტიკური სივრცისთვის. ჩვენ უნდა მივაწოდოთ იარაღი უკრაინას მანამდე, ვიდრე ჩვენი პარტნიორი ომს მოიგებს. რუსეთმა ომი პოლიტიკური თვალსაზრისით მოიგო და მიიღო იმის საწინააღმდეგო, რასაც ელოდა. უკრაინისთვის სამხედრო მარაგებით უზრუნველყოფით, ჩვენ ევროპაში კი არ გადმოგვაქვს საომარი მოქმედებები, არამედ უკრაინას გადარჩენაში ვეხმარებით. გადამწყვეტი მომენტია ჩრდილო ატლანტიკური ალიანსისთვის. შვედეთი და ფინეთი იზიარებენ ჩვენს პრინციპებსა და ღირებულებებს. ეს სახელმწიფოები ნატოს ახლო პარტნიორები არიან და მათი გაწევრიანება წვლილ შეიტანს კოლექტიურ თავდაცვაში. ხორვატიის ხელისუფლება სრულად უჭერს მხარს ფინეთის გადაწყვეტილებას და ალიანსმა უნდა დაჩქარებული პროცედურებით უზრუნველყოს ფინეთის ნატოში გაერთიანება. ფიქრობ, შესაძლებელია ივნისის ბოლომდე ამის გაკეთება. Უკრაინის გაწევრიანებაზე ამ ორგანიზაციაში, როგორც ხედავთ, განცხადებები არ კეთდება. დიპლომატები ამბობენ, რომ ქვეყანა ომშია და ჯერჯერობით ეს ომია დასასრულებელი. ამის შემდეგ იქნება უკვე მსჯელობა იმაზე, თუ რა გეგმები აქვს უკრაინას ნატოსთან დაკავშირებით. დიპლომატები არც კი განიხილავენ იმ ვერსიას, რომ საომარ მოქმედებებში ბრძოლის ველზე უკრაინა დამარცხდეს, მაგრამ მთავარი, როგორც მოისმინეთ, არის იარაღი, რომელიც სჭირდება ომში მყოფ ქვეყანას იმისათვის, რომ მათ შეძლონ რუსეთის ჯარისკაცების განდევნა უკრაინის მთელი ტერიტორიიდან. ჯერჯერობით პოზიტიური სიგნალები არ არის არც მოლაპარაკებათა პროცესზე, ამიტომ მთავარი მოწოდებაა დღეს ყველა იყოს უკრაინელი, ვინაიდან ამ ომში ჯერჯერობით ყველაზე მეტი დახმარება სჭირდება უკრაინას და ამ ომში, როგორც დიპლომატები აქ ბერლინში ამბობენ, უნდა გაიმარჯვოს უკრაინელმა ხალხმა. მათი სუვერენული უფლება უნდა იყოს დაცული და შეძლონ საკუთარი ტერიტორიის ხელისუფლების და ხალხის დაცვა.